Cash and Guns 4-დან 8 მოთამაშემდე თამაშობს. მოთამაშეები განგსტერები არიან, რომლებიც ნაძარცვის განაწილებისთვის იბრძვიან. თამაში 8 რაუნდის განმავლობაში გრძელდება. ყოველ რაუნდში იხსნება 8 ნაძარცვი ნივთი: ფული, ბრილიანტები, ნახატები, მედიკამენტები და დამატებითი ტყვიები. თითოეულ მოთამაშეს 8 ტყვიის ბარათი აქვს. აქედან სამი ნამდვილი ტყვიაა, ხუთი კი ყალბი გასროლა. ყოველ რაუნდში ყველა მოთამაშე ფარულად ირჩევს ერთ ტყვიის ბარათს და შემდეგ ყველა ერთდროულად იარაღს ერთ-ერთ მოწინააღმდეგეს უმიზნებს. ამის შემდეგ დონის ჯერი დგება, რომელსაც შეუძლია ერთ მოთამაშეს უბრძანოს, რომ სამიზნე შეცვალოს. და მოდის გადამწყვეტი ეტაპიც. ყველა მოთამაშე, რომლისგანაც იარაღია მიშვერილი, წყვეტს, დანებდეს და უსაფრთხოდ იყოს, თუ დარჩეს თამაშში და დაჭრის რისკი მიიღოს. თუ მოთამაშე სამჯერ დაიჭრება, ის თამაშიდან ვარდება. მოთამაშეები, რომლებიც არ დანებდნენ და არც დაიჭრნენ, ნადავლს ინაწილებენ. და თამაშს კი იგებს ის, ვინც 8 რაუნდს გადაურჩება და ყველაზე მაღალი ღირებულების ნადავლს შეაგროვებს. გამარჯობა მეგობრებო. დღეს ვთამაშობთ Cash and Guns. აქ სერიოზული განგსტერები შევიკრიბეთ, რომლებიც შევეცდებით, რომ გავიყოთ ეს ლუთი და ვაჯობოთ ერთმანეთს. მე პირადად ვიღაცებზე მაქვს ზუბი ეგრეთ წესები ახსნილია ხო უკვე? წესები ახსნილია, ყველა მზად ვართ, ერთადერთი რამე არ მithქვამს თქვენთვის. დავა. თამაშის დასაწყისში გოდფაზერი იქნება ის, ვინც ყველაზე ასაკიანია. მაგიტო არ დაპატიჟე ქალები, რომ ასაკს ვერ ვკითხავ. მე. რამდენი წლის ხარ? 36-ის. ჰა, რა 36-ის კი არა, მეტის ხარ. გოდფაზერი. ხარ თუ კაი. 36 ხო. გოდფაზერი ხარ შენ, გექნება პრივილეგია გოდფაზერი. იცი უნდა იბალოს ანუ მე გოდფაზერის მარცხენა ხელი ვარ? იცი როგორ ელაპარაკე? მე ვარ მარჯვენა ხელი. მაგრამ სანამ დავიწყებთ, წარმოვიდგინეთ აბა ვინ ხართ თქვენ სახელი, პერსონაჟი. უი. ნიკიტა არ უმუშავე ხო მაგ ხო ვიცი. გოდფაზერს აღარ უხდება. ნიკიტა. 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 რა ვარ ნიკიტა. ნიკიტა ვარ, მე ვარ ნიკიტა. ნიკიტა მევასებოდა ძალიან სერიალი იყო ეგეთი, ვისაც გახსოვთ და კომენტარეთ. ძალიან მაგარი გოგო თამაშობდა და მაგას გავს. კი. ხო და ნიკიტა, ნიკა ხო ხვდები რა, დავმერჩეთ რა და ანუ ერთადერთი გოგო გვყავს. ნიკიტა ვარ მე. რომელიც თან გოდფაზერია. გოგოთმიანია მარტო ესაა და ნიკიტა. გოდომაძერი, გოდომაძერი. ფერაზე რა გითხრა, მაგრამ თეთრთვიანიც ვარ. კი. თორემ ნიკიტა ვარ მე. Hola muchachos, yo soy Pedro. მე ვარ პედრო, სიგარიანი, პისტოლეტიანი. მექსიკელი გაიჩნდა. შო, წავთქვი ხო? ამას მექსიკელები არ გიყვარს მექსიკელები. აა, მექსიკელი არა, ესპანელი, ესპანელი. აა, ესპანელი. არც ესპანელები არ გიყვარს? კი, რაღა ვთქვი რაღაც. აი. ბოლოდ შენ შესაფერისი პერსონაჟი ყავს ხო? Buongiorno ragazzi. Luca. ცალთვალა ლუკა. Mi ma madre mia. ეგ თვალი სადაა კარგი? მოკლედ რაღაცა პატარა გარჩევა იყო. მივედით მაგარ სულაში მოყევი 7 კაცი დავხოცე რაღაც და 7 კაცი რო დავხოცე ესე გამოვტრიალდი და რაღაც ხეს გამოვედე. კი. ბოლო დაიძამე. ხეზე კატა იყო. მე ვარ მისტერ ბლექი ერთი კბილით და თეთრკანიანით. ცოტა ეძახიან მისტერ ბლექს? არ ვიცი. შარვალი ვნახე და მიხვდები. Oh shit. დონ. განდონ. განდონ. მე ვარ ჯეიმს ბონდი. ყველაფერი ნათქვამია. ბრიტანული აქცენტით, ბრიტანული აქცენტით. ანუ იარაღს რომ მოგიშვერთ გმერთო ჩემო, გმერთო ჩემო. კი ბატონო. როგორი ბანალურია. ქალბატონო ნიკიტა. დიახ. როგორი ბანალური ხარ. როგორი ბანალურია. მისტერ ბლექს მე ფრთხილად იყავი, ანალური არ გახდეს. მოდი ვიწყებთ პირველ რაუნდს. დიახ. და ყველამ ჩავდოთ ტყვიები ჩვენს იარაღებში. ან დროშები. მისტერ ბლექი მე მაგალითად დავადასტურებ რომ ნამდვილად მისტერ ბლექია. აი აქ ზემოთ დავდოთ თუ გინდათ ტყვიები. უნდა ვთქვათ, რომ ეს რაც მოვიპოვეთ ნადავლი, სულ არის ფული, კეში მეგობრებო, ამ ეტაპზე. ოღონდ არის ოთხი ცალი 20,000 დოლარიანი, ერთი 10,000 დოლარიანი, დანარჩენი 5,000 დოლარიანი, ასე რომ პირველი ოთხი კაცი ბედნიერი იქნება რა. ხო და მზად ვართ დაითვალე სამამდე და გავიშვიროთ. მეგობრებო, მეგობრებო, დაალაიქეთ ძალიან გთხოვთ. იმიტომ რომ მოგეწონებათ ძალიან ეს თამაში. რომელი? რომელს უთხრა? დაწერეთ კომენტარებში. შენც და შენც. იქეთ, იქეთ, იქეთ. შენც მაშინ. დაწერეთ კომენტარებში თუ მოგეწონათ და მადლობა კიდევ ჩვენს მუდმივ პარტნიორ არომას, რომლისგანაც ტრადიციულად გაქვთ ავტოპარფიუმი საჩუქრად. კაკრას ბოლოს ჩამოკიდე დღეს კაკრა. მეც დღეს ჩამოვკიდე მაჩუქეს. შევსება გვაქვს. და მადლობა პოდკასტ არიას, სადაც ვწერთ ამ ყველაფერს, ამ მშვენიერ სივრცეს. ამორა, არომა. დავიწყეთ, დაითვალე სამამდე. 3 2 1. რა არის ბიჭო? აუ, სამი. სამი ტვია შენგან? შარში ხარ ვახო. გახვედი? ნებნები. ა შენ შეგიძლია სანამ ეცამს შენ შეგიძლია არაფერი არ შეგიძლია. დანებდი. ამას არავინ არ ერჩის. მე არავინ არ მერჩის, ვისკენ და მე რა. რაღაც გამოიყენა, შეგიძლია. რა და შეიძლება ვთქვა და ჩემზე წამოვიდეს? შენ არ წამოვიდეს. არ მინდა, მადლობა. არ გინდა ჩემზე თქვა. და სხვისკენ წავიდე შენი. შეუთანხმდე ბიჭო. შეუთანხმდე შეგიძლია ვიღაც. შენ თქვი და მისკენ წავიდე. უფრო დანებდება ეს. რო შეგაცვლებინო, სხვაგან გადახვალ? არა. გადახვალ, ჩემთან გადმოხვალ? შენ? რა? შეგაცვლებინო გინდა? აზრი არა აქვს, ტყვია არ მინდა შეგით. შენ გიდევს ტყვია? მე კი. გიდევს ტყვია? შენ? კაცმა არ იცის. შენ გიდევს ტყვია. და რო შეგაცვლებინო, შეცვლი? შევცვლი, მაგრამ შეიძლება შენ რო გიშვი. აქეთკენ, ხო და მე არ მომიშვირო და აქეთკენ და დავანებოთ ეგ ეხა ბრაიბია ძმაო, ეგ კაი იდეაა. კაი. გინდა? კი. შეცვალე. იცი ეს როგორი ჩატლახია? შეიძლება იმას ტყვია ედოს და მარტო თქვენ ორი დარჩეთ. თორნიკე, შენ ხარ ოთხ შემდეგ. ნებდები თუ არა? მე არ ვნებდები. არ ნებდები? ჩემი თამაში. ტყვია უდევს. იდოს. კაცო, ტყვია თუ მომხვდა ფულს არ ვიღებ? ფულს არ იღებ და თან ნიჭრები. ახ. მე გოგო განგსტერულად მე გავედი მეგობრებო, მე გავედი თამაშიდან და ორი ტყვია მაქვს. შენ დანებდი. თქვენ დადეთ იარაღები, ვინც მე ჩემკენ იყავით მოშორელები. Fuck. ნებდები? მე? ეს დანებდა, არ დანებდა ხო ბაზარი. მე მგონია რომ არ შენ დადე. არ ვნებდები. არ ნებდები? არ ნებდები. ნებდები? მე არ ვნებდები. კარგი, მაშინ თქვენ ორმა გადმოატრიალეთ ტყვიები. ბახ. ორივე მისულა ბიჭო. ხო თქვი ედება ტყვიას ხო რა. რა გინდა? კარგი ხარ. კარგი, აა შენ შეცვალე ხო მე და თორნიკე და ის მოკვდა ბოლოთა დაიჭრა. ჩვენ ვიყოფთ მარტო. კი, მე და შენ ვიყოთ. როგორც რაც შავთვალ გოთვაზება როგორც გათვალა. მარტო მე და შენ. მოდი მივყვეთ ერთ მე და შენ გავიყოფთ. ხო გითხარი ერთად თქვენ გავიყოფთ. ტყვიები დავდოთ არ ავჩვენოთ. ასე. მოიცა მე არ თქვენ კი, თქვენ კი. რომ მოკვდი? შენ მოკვდი არ ისვრით. თქვენ რა იქნებ მე ვესროლ პირველმა. აა ერთად ისვრით. აა, და მე რო ტყვია მქონოდა ხო უკალავდი. შენ ვისაც მე დამიზნე რა. აა ხო მართალია. კაი, ვორჩა და თქვენ იწყებთ ხა გაყოფას. პირველი შენ იღებ, შემდეგ შენ და მე მგონი მარტივად გავყოფ. დაიწყე. წავიდე 20 20. 20. ხო იცი ყველამთვის იღებენ? ყველაფერს იღებენ. ყველას აბა. მოდიში. გოთვაზერია, გოთვაზერია. აა არ იჩქარო, არ იჩქარო, არ იჩქარო, ეს ცუდ ამავიწყე. 10 ხო აიღო ამან. სამ ეხლა შენ. შენ შეგიძლია ეს აიღო. თუ გოთვაზერი. გოთვაზერობა. იქნებ შემდეგ შენ გახდე გოთვაზერი. შემდეგ რაუნდში გოთვაზერი გახდე. მომას. და მოიცა რიგი რიგობით არა გოთვაზერობა? არა, რიგობით არა. ვინც ამას აიღებს იმისია. თუ არავინ არ აიღო, რაღაცა აიღებს. ბოლოს. 45000 დოლარი და ნათლი კაი, დაბრუნე. და დაკარგული მეგობრობა. 60000. ყველა რომ მოყვდეს ხო შეიძლება რაღაც დანებდეს და მე მარტო დავრჩე. აჰა, გადაკიცე 60000. და გოთვაზერობასაც ვიღებ და შენ შეაცვლებინე, ხო? მე მე დავნებდები. წამოდექით, წამოდექით. არა, შენ უნდა მიხვედრილიყო რომ ტყვია მქონდა. ბიჭო, ანუ გაშალე, ტყვია გაქვს მეთქი, ნახე, ანუ ისე გავაკეთეთ რომ გაგვეყო. ანუ ისე დავგეგმე ყველაფერი რომ გაგვეყო. ხო, ორ კაცს გაგვეყო. ხო, ანუ იდეალურად დავიგეგმე ძმაო. მოდი ვთქვათ. კაი გოთვაზერი ვიყავი. ავიღებ ვთქვათ ხო. ოპა. მე ავიღე 2 20000, 1 5000 და გოდფაზერის ტიტული. შენ აიღე? 60000. ანუ 2 20. 2 ხუთიანი, 1 ათიანი, 2 20. 2 20-იანი. ვა. ოპა, ეგ ტყვია ეხლა. ბონუს ტყვია თამაშდება ამ რაუნდში, მეგობრებო. მე ყველაფერი მახსოვს. წინა თამაშში ყველაფერი მახსოვს, რაც მოხდა. და გავითვალისწინებ. კაი, ჩავდოთ გადავწეროთ იარაღები. 1 2 3. მოდი აქ. ვინ იწყებს? პირველ რიგში მე მინდა რომ შენ იწყებ, შენ უნდა თქვა ვინ შეცვალა. გამოსამშვიდობებელი სიტყვა თქვას. შევა ტყვია გიდევს. ბიჭო, ვერ გეტყვი. იმას რა გინდა, მე შემაცვლევინე. მე შემაცვლევინე? ვიზე შეცვლი ბოლოს? მე? მე არ შემაცვლევინო რა. შევაზე რა თქმა უნდა. მე არ შემაცვლევინო, მე აქ ჯობია. თქვენ ორს გაქვთ ძმა და უეჭველი შევაზე. მე მინდა რომ მომკლა ის. ბოლოს ზე შეცვლი? არა, მაშინ შენ შეცვალე. მე შევცვალო? კაი, დავიწყოთ აბა. დავქნა ძმაო, თქვენ ორ და რომელიმე შენ რა შვები? აი, ტყვია გაქვს? არა, ნებდები თუ არა? მოიცა, კითხო ხო? კითხე ძმაო. ა? მე ტყვია. შენი აზრით? მე ტყვია მაქვს. შენი აზრით. არა, მაგიტომ არ მინდა რომ დავნებდე რომ ტყვია მაქვს. არა, მე რომ დავნებდე, ჩემი ტყვია აღარ გაისვრის, ხო? მაშინ არ ვნებდები. არ ნებდები, კარგი. მე ტყვია მაქვს. არც შენ არ ნებდები. არც მე არ ვნებდები. ბოლოს ნებდები? შენ ხო ტყვია გაქვს? აუ ორ ტყვიას ვესვრით და მე ორ ტყვიას ვესვრით, მაინც შენ ტყვია გაქვს. შენ არ ნებდები. ხო, აი ეხლა შენ იმაზე ხო შემიძლია დავნებდე ეხლა. ჩემი აზრით ტყვიები დატანილი გვაქვს, იმიტომ რომ ტყვის ინტერესია დიდი. კი, რა ეგრე დავინახე, ისედაც ჩადებული ქონდა. აი ვნებდები. დანებდი, დაწვინე ესა. თორე ეგ შენ არ ხედება. ამას ვანახებ, ხა? რო ნებდები, არაფერს არ ნახე. მე მოგებული ვარ. შენ რა შეიძლება? ჰა? შენ რა შეიძლება? არ ვნებდები. რო ასურევინე. არა, არა, ისა. კაი, ხო, მაგრამ ნახე, შენ ხო აი, იმას დანებდა მისას უშვი და მე რა? შენ დანე არა, შენ კიდე არა. არ ვნებდები ამ. არ ნებდები. კიდია. ტყვია გაქვს. აი დარდი. კაი. ან მე და შევისვრით. ხო, მე არ გნებდები შენ. ვიცი ხო. მე არ მოტყვია. რატომ მოტყვია? რა მე მესროლე. მესროლე? კიდია. ტყვია აიღე. და წაიქცა. ტყვიას ვერ აიღებს, გოცვას ვერ იღებს პირველ. მე ვიცი. არ მინდა ტყვია რაღაც. ტყვიას მე შევივსებ. აა მოიცა, ვინ წაიქცა? კი, მე უნდა მესროლო. დამნებდი რა. არა, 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 არ არ მანახე? არა, არა, ის არ მანახეს მახალ ნუ? არ დანეთ ყველა რაც არის. ე, რა? არის, კი. არ უსურველია, არ უსურველია. არ მის კაი, ეს წავიდა. ეგ გამოიყენა, ხო? კი, მე ახლა შევივსებ. შენ ტყვია არ მე ვიწყებ. მე ვიწყებ ახლა და ავიღებ ტყვიას. აა. შენ ახლა რა ხო შემდეგ? მე ვარ შემდეგ. გაცვლაზე აგდებ? არა რაღაც. რავი. 20, აა, სამი ხარ? 5000 აიღებთ. 20, ხო 20000. გოცვაზე მე ისე. დაიტოვებ, ხო? ვიტოვებ. 10. ისევ ნახე რა ჭკვიანური იყო. შენ ხარ? 5000 ავიღებ. 5? და ისევ 5. აი ბიჭო რა ქენით ღადაობ ტიპს გოცვადერი და ტყვია მიეცი. აა, მე რა. ტყვია და 5000 დოლარი. მე უკან ვარ, არ მეშინია. დაჭრილები მერე ვიბრძანდებით სიღრძენა. ის ორჯერ ვარ მე დაჭერილი. ორჯერ. 10 ერთ ხო? თორე გაშალა. ხო. ხო და მსხვილი ბრილიანტი დაგვიგდე. რა, რა მსხვილი. ოპა, მე ვანახე. აა ნახატი. ნახატი. კიდე ეს იქნება ნახატი რამდენი ცალია? ოპა. 10 ნახატი. მე მგონი ხალხს შევახსენოთ, რომ ნახატები არის ეგეთი, ძალიან იაფი ღირს პირველ ნახატი, მაგრამ რაც უფრო მეტ ნახატს შეაგროვებთ, მით უფრო მეტი ფული და ბრილიანტი არც ეს ღირს ძვირ, მაგრამ რაც უფრო მეტი, თუ ყველაზე მეტი ბრილიანტი თუ გექნება რაოდენობაში, 60000 ბონუსია თამაშის. ვაუ. 10 ნახატია. კაი, დავტეროთ ბიჭებო ტყვიები, აბა. თუ დაგრჩათ, რა თქმა უნდა, მე კი მაქვს ორი ტყვია. დავაი. 3 2 1. მე ბიჭო. სამი ტყვია შენთან. სამი ტყვია ჩემთან. კაი, პირველ რიგში. მე რატო? ბაპატი. განევდით ხო? აუ, დავნევდით ხო? მე რატო? ბიჭო, ბიჭო კაცი პირველ ბიჭო შემეშალა. აუ, შენ დავნევდი. არა, შენ თამაში არ შემეშალა. კაი, ესეთი რაღაცა ვქნათ. შენ დანებდები და ვერ მესვრი. მე რატო ვერ გესვრი? იმიტომ რომ დიდი ალბათობით განგმირავს შენ. აზრი არა აქვს ჩემ თამაშს, მაინც აგებული ვარ, რაღაც ერთმანეთს ვესვრი. აა ფეხზე წამოდაგე თუ შეიძლება. მეთქი წაიღო. რატო? ფული არა მაქვს, ორჯერ მკვდარი ვარ და ერთი ტყვია, ბოლო ტყვია. ორი ადამიანი ეგრეა. ბოლო ტყვია მაქვს იარაღში. კაი, მე შევივსებ, არა. რა გაქვს? ბოლო ტყვიაა. კაი, შენ ტყვიას არ დახარჯავდი, ეს არ გაწყვეტ. ვახო შენ ცვალე. მე შევცვალო? კი. მართლა? ერთ წამი ახლა გავაკეთებ მაგარ რამეს. დანებდი რა. შეცვალე? კი, ვახო შევცვალე. დანებდი რომ ის გათავისუფლდეს. ტყვია უდევს. ის გათავისუფლებულია მაქვს, არ მაქვს ტყვია. მე ტყვია მაქვს. ტყვია გაქვს? აი, არ ვნებდები. არ ნებდები? არა. ამას მართლა ტყვია. გაქვს ხო ისე? რაუნდი გაქვს. დანებდი ბიჭო. აა, მაშინ ხო, მაშინ. დანებდი ხადო მაინც მეორეზე ხარ. რატომ არ მეორეზე? აი, მეორეზე პირველზე ესა, მეორე ესა. ერთ რაუნდს აიტანა რა, რას რა დადგინა რაუნდი. რატო მაქვს რაუნდი? რატო ჩადე ტყვია? ბიჭო, ნახე, მომისმენე, მომისმენე, მაგას გეტყვი, ნახე, ძალიან ბლანტზე ის არის. აი, ვაფშე არაფერი. არის ხო. ვაფშე არაფერი არა, ჯობია დანებდე. ბიჭო, გოთვაზე აი, იმენა არაფერი არ არის მო. დამიჯერე, կարისხო ეს ის ხო ტყვია, ტყვია. მე მართლა მგონი ორი ტყვია, მაგიტო აღარ შევასრულე. აი, ნებდები, დაგიჯერებ ამჯერად. ეხლა შემოგხედე რომ მართლა ტყვია გქონია. დავნებდი. კარგი. დანებდა? არ მქონდა ტყვია, არ მქონდა მაგრამ. დანებდა? არ მქონდა, მაგიტომ ამიშვერა ტყვია. შენ რა შვერა? ხო. ეს დანებდა პროსტო მე მიშვერს ორი კაცი. ორი კაცი. იმას რატო შესვრი? აა სამი უშვერი თამაშს? ხო. აბა შენ სულ ქონდა ერთი ტყვია. შენ რამდენი ბოლო ტყვია ჩავდე. ცოტა ვიღე. არ ჩადები შენ ბოლო. შენზე ნაკლები. რატო რა აზრი ქონდა ჩემ თამაშს? ამ დაფაზე არ ჩადები. არა, რატო აჩვენე? დაიმახსოვრე. ამ დაფაზე ჩადები. ხო, პროსტო დასტადე. აქ ჯობია. შენ აქ დადე რომ მოვიპარო ხოლმე შენი ფულები. ხო. შენზე ძალიან გაბრაზებული. ხო, მაგრამ აი რომ ხო, მაგრამ ცარიელი იარაღით გაბრაზებული მაქსიმუმ ჰაერი მესვლა. ან შენ გონია ეს შემოხედე, ეს ესე ხელი მე განკალებ შენი აზრი? არა, იმიტომ რომ არ დევს არაფერი. მოკლედ არ უდევს ამათ არც. იცი რა გავაკეთე? რუსულ რუსულ მე არ ვნებდები რა და მე დაგაკლებ რა. გადმოატრიალე. გადმოატრიალე. არა, თვითონ არ ვნებდება? აა, ვნებდები? არ ვნებდები. არა. ძალიან დაგჭირე. არ დანებდი, არა, ტყვია არ უდევს ნახე. ვაფშე არ უდევს ტყვია, ტყვია არ უდევს. არ უდევს ტყვია. გადმოატრიალე ყველა. იმენა ყვირებში ვისვით, თუ ტყვია თუ ყვირებში ვისვით. ბაზარი არ არის. აუ, ღადაო. არც ერთს არ უი ჭვალი ვიცი. მე მქონდა მას. ხანა? ქონდა ხო? შენც არ ქონდა ხო? ბიჭო, იმდენად ბანძი ის იყო, რა სწორად ითამაშა ბიჭო. ტყვია ვისაც ქონდა ხო არა შენ ტყვია. ნახატი. მე ავიღე ნახატი, თამაში მაინც რო ვიყოთ. მე ბრილიანტი? ხო. ნახატი. გეგა? ქეში 10000. მეც ქეში 10000. გოთხვაზერი ვინ აიღო მოდი? გოთხვაზერი აიღო. გაშალე. მეოთხე რაუნდი მეგობრებო, ჯეიმს ბონდი ფორმაშია. დააყენეთ. ლუკა ვერ არის ფორმაში. მაგრამ ეჭვი მაქვს არავინ. მე აი ჯეიმს ბონდი ეს უნდა იყოს. დავე. დავე. კაი, 3 2 1. ცოტი რომ მოვიშვე. ორი ტყვია. კაი, დავიწყებთ. შენ მიდი აბა შეაცვლები ეს ადგილი. ორი ადამიანი მიშვებთ, ხო? შევო ცარიელი არ არის. შენ კაცმა არც. შენ გამტარებული ხარ. შენ მაგარი გამტარებული. აი ძალიან გამტარებული. შენ შეცვალე, მიდი. так. გინდა ეხლა რომ ერთმანეთს დავჭრა? დავაი. არა, მე ტყვია მაქვს, არ დავნებდები ხო, იქ რა გინდა რო აიღო? ნახატი. ნახატი გინდა რო აიღო? მაგრამ ორი კაცმა რო ტყვია გაგარტყა. რა ვქნა ეხლა, მე მგონია რომ შენ უნდა დავნებდე ეხლა. რატო? მე ერთ ნახე მე ტყვია მიდევს, შანსი არა მე არ დავნებდები. მეც მინდა. ხო მაშინ ეგაა და ვის აცვლებინე? აი არა, მე შევაცვლებინე. აა, შეცვალა, ხო. ხო და რა კაი, დავით, შენ არ ნებდები? მე არ ვნებდები. შენც არ ნებდები. შენ ორი ტყვია, შენი ორი იარაღია. რა უყავ. არ ნებდები. მეც არ ვნებდები. არ გაქვს ტყვია. ანუ ყველა ტყვია არ მაქვს და არ ვნებდები. მეც არ ვნებდები. დამნებდი. შენ არ ნებდები. არა. მეგობრებო, ყველანი ვისვრით. 1 2 გადმოტრიალ. გადავრჩი. ერთი. დაიცე, მე დავეცი. კი, შენ დაიცი, ეს დაეცა, ის დაეცა. ეს დაეცა. მეც დავეცი. მე და შენ დავრჩი. შენ დაიცი. ხო. ვა! გითხარი დავნებდი. მოიტანეთ. რატო ანუ ორჯერ შემიცვალე და ორივეჯერ კვდებოდი. ოპა. თორნიკე შენ შე დაგერ. მე ვიწყებ. აა, დაიცა, ვის დავიჭერეთ, ავიღეთ, აბა ეს. მე დავიჭერე. აა, შენც. რამდენი გაქვს ამასობაში? დაჭრა. ერთი გაქვს. მე ნახატი. გოდფადერს აქედან მიღებ თუ იქიდან? აქედან. აქედან მიღებ გოდფადერი მინდა. მე ისევ ნახატი. ნახატი. აა, ნახატებში დაუდექით ერთმანეთს. ოპა! მე მაშინ ის სულ მაგრამ იყოს. აი. ხო, მაგრამ ერთადერთი ბრილიანტია და ისიც შენი. დაიხარე. ორი, მე ერთი მაქვს. ო, გადაიტენა მჭიდები. ოპა! ახლა არ ახსნები. ეხლა გადაიტენა 10 10 10. ის მაგრამ ნახე რა არის. ის 3 1 2 ჩემთან? არა, იქით არ ხო იქით იქით გაქვს. ხო, თან არის კაცო. ხო, შენთან მაქვს, შენთან. აა. აუ, ოთხი კაცი. აა, ის იქეთ არის. აა, მიშველე რა. უხერხულია. უხერხულია. შენ მე მომიშვერ? არა, კაცი. მოიჭველი? მოეჭველი. მაშინ შეცვალოთ. ცარიელი არ არის სად მოუშვა რა. გენაცვალა. ხო. გექცო. რას იზამ? მე? ამაც აა, მოიცა ბიჭო. ის ეს მეტყვის იმას უნდა მეუშვერ თუ ჩემ? არა, არა, შენ როგორც აა, ოკეი. გვიანია. თუ გინდა შევას მეუშვერ, თუ გინდა ამას. მე ხა მე პროსტა მე და შენ ცუდები ვართ. ბაზარი არ არის. თქვენ არ გაქვთ ტყვიები, მე არ ვნებდები. ანებდები ორ კაცთან? არა. აუ, რა რა. აუ, სამ კაცის წინააღმდეგ. ნიკა ტყვია გაქვს? შენ ტყვია გაქვს? ტყვია რო არ მქონდეს, ამათ ხო დავნებდებოდა, რა თქმა უნდა ტყვია. მე ტყვია მაქვს. იმენა მოსაკლავად მოვა. არ გაწყობ. იმენა მოსაკლავად. არ გაწყობ შენ. უნდა გაგსისხლოს, ბახო. შენ გაქვს ტყვია? კი. ბახო შეგიძლია მოკვდე და წაიყვანო. ანუ. გავქნე ხო, მე აღარ ტყვია თუ გიდევს, მე რა დაიყვანე. მე პირველ ადგილზე ვიყავი თუ რა დამიდე. ტყვია თუ მე მეოთხეზე ვარ ალბათ. მერე რა, არა, შენ მე იმიტომ დაგინივნე რა ბრილიანტები გაქვს. ტყვია თუ გიდევს? იმასაც აქვს ბრილიანტი. ამას ერთი აქვს, შენ ორი გაქვს. ერთი მაქვს. და ტყვია თუ გიდევს, დაიყვანე. რამდენი ბრილიანტი იყო თამაში? არა, არა, ერთ-ერთი აქვს. ორი იყო, ორი. აქვს, ამან მომატყვა მაშინ და ორი აქვს. ორი, ორი. კაი მე ხო უნდა დაგკიდოთ ერთმანეთს. კი. მაინც არ მაქვს ტყვია. აა, ესე იგი მე ვსო. მე ვიცი დამიზიდე ჩატარდი იარაღები არ სჭირდება. მე ვსო. ახლა შენ დარჩი შენ? მაინც არ ნებდები, მე არავინ არ ეს არ ნებდება. ეხლა შემიძლია თავიდან დავნებდე? არა, არა, გამოტირათ ახლა. ხო, არა, ამათ არა აქვს. არა, რა ის არა აქვს ჩემ. თონი გამოტირა. ოკეი. და იქეთ თქვენ ავიღოთ აი ეს დაიმატე. დაიჭერი? ხო, დავიჭერი. ორი წეროლა გაქვს. კიდე თქვენ იყოფთ? ახლა თქვენ მოკვდებიან ბიჭო. მე დანებდი რა. შევაც იყოფს. არა, მე ვიყო. იყო, იყო. თქვენ სამი იყოფთ. მე ანუ ღადაობა არის ის, რომ ვერ მოგაწოდა. ანუ ვიღაცა მიდარ არა, მე ტყვია მინდა, ტყვია აღარ. რატო არ დადები? მე მართლა ვისვროდი. ტყვია ყოველთვის ეს ტყვია აიღე შენ? აიღე, აა. აიღე. მე თორნიკე? დონი ვარ. ბრილიანტი? აა, შენ დონი აიღე? დონი აიღე. ერთი წამე ხო, ჩემ ჯერ აღარ არის? დონი ხო აიღე. ხო აიღე ძმა. ერთ მერე შენ დონი აიღე. არა, დაბრუნე. არა თუ რაღაც სხვა აიღე ერთხელ მე ერთი ავიღე, აიღო ბრილიანტი, დონი მეორე წელზე მივიღე. მერე? მეორე ხა ჩემი აიღე ეხა რაც გინდა. აა, ბოდიში. და ბრილიანტი არ დავუტოვოთ ახლა იმ მესამე. მინდა ხო, მომეცი. აი და ერთი. შენ ხო აიღე? შენ ბოლოს. არა, შენ ხო აიღე ორჯერ. ერთხელ აიღო ეს. ხო, სწორია, მიდი, მიდი. ეხა მე ვარ. აიღე, ჩვეულებრივ. ეხა მე და ეხა შენ. ათები აიღე თქვენ. მოდი უცებ რა იყო, შენ აიღე დონი, შენ აიღე ტყვია. ტყვია, შენ აიღე ბრილიანტი. ხო. 10 ბრილიანტი. 10 ათები მერე ხო. ხო, მე სულ ათები. მაინც ბოლოს ვარ ფუჭ. აი ეს მეგობრებო, სხვათა შორის ეს პირველი თამაშია მასტერმაინდზე, რომელსაც მეც პირველად ვთამაშობ. ამ თამაშს. ასე რომ ისეთი სახელისო ძალიან და გასწორო. მგონი უკვე რაღაცა ეტყობა რომ ძალიან კაი თამაში. გამოიწერეთ, დაგვალაიქეთ და გავიგოთ ახლა ვინ მოიგებს და ვინ გავარდება თამაშიდან, გეხსონ. დავიწყეთ. ბერძნული კაუნტდაუნი იქნება. 3 2 1. ორი კაცი მიმის. კაი, მე ტყვია მაქვს და სპეციალურად ვქენი რომ გამაწევინო. ოპა, მეც მაგიტომ ვქენი სპეციალურად რომ ტყვია მაქვს რომ გამაწევინო. მართლა? ე. შენ ტყვია გაქვს? აუ, ე, ეშ. რო კვება? თქვა თუ მოკვდა, ვისი ის იქნება რა ქვია. კაი, ისმინე. შენ გიძლია მე გამაწევინე. ამას გამაწევინე. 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 დამიჯერე, მოკლავ. მე არ ამას არა აქვს ტყვია, მე მაქვს. შენ გაქვს ტყვია, იმას არა. არ მაქვს ტყვია. ბოლო ტყვია ეს ჩადებდა. შენ ბოლო გაწევინე. ტყვია შენზე არ გავიწევი. შენ ბოლო ტყვია არ არის, ამის გარდა ორი ტყვია მაქვს კიდე. ბოლო ტყვია შენზე არ ვიზამდი. გაწიე. ამაზე ვიზამდი. გაწიე. გამაწევინე. გაწიე. კაი, მერე რო იცოდე. ემას ეს მაინც დანებდება ძმა, ეს მაინც დანებდება. აა, მეგობრობა მიჩინა თავი. აი ერთ იმას აიტან შენ და იმიტომ. შენ მაშინ არავინ არ გიმისნეს? არა, სწორად ქენი, ხო? აა, ხო, ყველა მოკვდებით მე მგონი. დაიწყეთ, აბა ბოლოთ. ა მე ვარ არა, რა პირველი. დაიწყეთ, მე მოიცი, ვისი თქმა არის. მე რამდენი ორი კაცი მიმიზნეს. ხო, არა, არა, რა შვებით ხო რა? ჯერ რავი, ა ბიჭო დაწოლა როგორ ხდება, ეგრევე ხდება თუ გიგობით, ეგ კი არ ვიცი. მოდი რა მონახება რა მაგაც. შეიძლება ერთობლად ვწყვეტ რა. ზურგში არავინ ხო, შეიძლება. უფრო ლოგიკური არის, იმიტომ რომ ვიცი რომ შენ შვები. აჰა. ერთი სამით. მე მგონი ერთდროულად უნდა ეხლა ჩავწვეთ. ყველა მოკვდებით, მე გადავრჩები ეჭვი მაქვს მარტო. ბოლო ტყვია მაქვს და ეხლა რო გითხარი მე შენ რა. ოკეი, ხო. ხელს ჩვენს პერსონაჟს ვადებთ ხელს ყველა. და ან წვებით? ხო, ეგ კაი არის რომ ვიცით რა ეგ. ხო რა, წვებით ან არა. ხო. ა ეგრევე? ხო. თუ წვები ესე არ თამაშობ, ნებდები რა. 1 2 3. აუ, ხო არა, გაცა. ბიჭო! ან დაიცა. შენ დანებდი? მე რა ჩვენ სამი დავრჩით. რატო დანებდი რა გინდა? შენ რა შვები? არ ვნებდები კაცო. არ ვნებდები? მაშინ გადმოატრიალე. Fuck, მოვკვდი. შენ რა ქონდა შენ? მე ტყვია ვის ესროლე? ამას ვესროლდი. მოკვდა ბიჭო, ბოლოს არ გავარ. აფსუს. გითხარი. კარგად. ახლა შენ? კაი იყო აა ეს არ ამბობს ხო? შენ არ ამბობ ხო? არ ამბობს. შენ რატო არ ამბობ? მე დანებდა რაღაც. აჰა. მე მაინც არ მაინტერესებს რა იყო პროსტო. კარგი, ანუ მე და შენ დავრჩით? ხო. კარგი. მე მერე მე ვიღებ. არა, არა, კოსმოზერის მე. მე ვიღებ პირველ. შენ გინდა? ბრილიანტი რამდენი გაქვს? მე არ მაქვს ბრილიანტი. აა. შენ გაქვს ბრილიანტი ორით ხარ. ორს ავიღებ ახლა კიდე. შენ რამდენი მქონდა იცი? კაი, მაშინ კოცმაძე იქნები რა. 62000 მქონდა მე. მე 20000 არა, რა თქმა უნდა. აა აფსუს სად გადაგარჩინე ეს? სად გადარჩი? მეგობრებო, გავემზადოთ. 3 2 1. მე რატო მომიშლი? გეხსონ. ეცვალე. მე შევცვალო? დიახ. რა ცუდი ხარ, მე რატო ვაცვლები? მიდი, მიდი, შეცვალე. შეცვალე ბიჭო! შენ დაჭერი არ ხარ, ხო? კი ვარ, როგორ არა? რამდენჯერ ხარ? ერთ. ერთი. ისიც ერთი. ეხლა მეორე ხელი დავდეთ პერსონაჟზე. ამის უნდა მიგიშლი. ყველას მხარეს არის იარაღი მეშველი, ხო ვაფშე? არ მოკვდები. ყველას არ არის იარაღი. არა, ჩემთან არაა ვაფშე. ა შენ არა, შენ კიდე. მოკვდები. მეგობრებო, ნახე, არ დამი ერთ წამს შენ მე ველაპარაკე. ელაპარაკეთ. წინაზე არ დამიჯერა და მოკვდავ. ეხლა გვპირდები რომ შენ თუ არ დანებდები მოკვდები. აუ, ეს საარჩევნო დაპირებები და პოლიტიკა ძმაო, აი ერთი კითხვა მაქვს. დავაი. ანუ მოვასწრებ დღეს ამის დაჭრასაც? კი, კი. მოვასწრებ რას ქვია? კი, კი, ერთმანეთს ესწრით. კი, დავაი, მე დამჭრი, შენ მოკვდები მეთქი მაგას გეუბნები და მე ავიღებ მე. ვერ აიღებ, ვერ აიღებ. ვერ აიღებს. ვერ ვერ ავიღებ, ვერ აიღებ, ვერა. თუ დაიჭერივე შენ. აა, ხო, ბაზარი არა. არა ეს მოკვდება, იმიტომ რომ ეს მოხდება შენ მეშველი. ხო და აა, იმას მიშვერილი აქვს. აა შენ ეხლა გეტყვი ჩემ გადმოსახედიდან. ბოლო ტყვია მიდევს. ეხლა მე რო დავნებდე. მე კიდე ერთი ტყვია მაქვს დარჩენილი. უიარაღოდ ვრჩები დაჭრილი. მირჩევნია რომ მე მოკვდე და შენ გაგიყოლა. დავაი. მე ვერ გამიყოლებ ერთი, ანუ ამას არ უდევს. არ ვიცი, მე მჯერა რომ მოდი, დადეთ თითით, დადეთ ხელი დადეთ პერსონაჟს. ხო, მე არ დავადებ, იმიტომ რომ არ აა დაადე მაინც. ანუ არა მინდა, არ ვნებდები, აი გეუბნები. და ერთი მოიცა, შენ ვნებდები? ანუ რადო რა, ამისთვის ვახო, შენ ვნებდები? რა? არა, ვიცი, ნახე, ეხლა მოწყვეტ. აა, ვიც ვნებდებით ვაწვენთ. 1 1 2 3. შიში ხერი რა იარაღი. და ვისვრით ჩვენ ორი. 1 2 3. ვიცი რომ მოხვდა, მაგრამ ერთ წავიტანე. ვახო, რატო არის როლე? ეს დაიჭრა, შენ გადარჩი, ხო? კი. მოკლებავ მართლა. აზრ სადავდები ვიცი. ბოლო ტყვია გავიქნიე. ვახო, იფრაერე ძმა. არა, სხვა ვითამაშ, მაცადე. ბიჭო, გოთმაზე ვარ და მექნება კიდე ერთ შანსი. რატო შენ იღებ ჯერ შენ ახალ რიგში? გოთმაზერია. ხო, გოთმაზერია და მერე შენ მოდიხარ, ხო? ხო, ჯერ ხო შეიძლება. ჩვენ სამი ვართ. ჯერ შენ დაიჭერე. შენ დაიჭერე. შენ რა ხარ? ბიჭო, მე მარტო გეუბნები, ხო, ძმაო? ბოდიში, შენი გამოგიწოდი, არ ჩამომატია, მე გამიშავა. ბოდიში. შენ ორივე დაიხილა თან. მე ავიღებ. დაიხილე ძმებო ორივე. აიღებ. ბიჭო, დავიხილოთ? დავაი დავიხილოთ მაგის და ბოლომდე დავიხილოთ. შეგიძლია გოთმაზერი აახილო, ორ ხილს არ აიღებს ის. მე ჩემი გადავაგდებ. აი, გადააგდე, ხო? გადაფაზე შეიძლება. ჰილი გადადე იქ. ხო რა, ჰილი ჰილი რა. არა და გოთმაზერი ჯობია ერთ ხილს ძმა. არა, ჰილი გადადე თვითონ რო აიღებ არათ. არათ ჰილი მომეცი. და ბანდაჟები მოიშორეთ. ხო, ბანდაჟები მოუშორეთ. გოთმაზერი უნდა აგო, ორ ხილს არ აიღებდა ის. გოთმაზერი მე გოთმაზერს ავიღებ. გოთმაზერს აიღებ, მე ნახატს ავიღებ. აა, თორნიკე რა. ეს აიღებ და ყველა ვარიანტი ეს ნახატი სწორი რა. მეც ნახატი მინდა. ტყვიაც კი. წაიღებ. მე ტყვია მაქვს ერთი არ მინდა. მე ტყვიას ავიღებ. კიდე ერთი ტყვია მაქვს, რო გადავრია. აა, არ ვიცი. მე მე ტყვია როგორ გაქვს? და ხუთი მე. ხო, და მეოთხე ტყვია. მაგარი არა. დარჩენილი ვხარ. არასოდეს იტყვით რაღაც ხარ რა. თავიდან არ ეხ შენი აზრით ვინ არის პირას? მე რა ვიცი. შენი აზრით. მე. შენი აზრით ორი? თვითონ. მე ვიცი. ჩემი აზრით, აი იქ არის რომელი. შენ ამას იმდენი ნახატი შენი აზრით ვინ არის? შენ გაქვს ექვსი ნახატი ხო? ძალიან უკან. ეგრე უკან. რვა ნახატი მე მგონია რომ ძალიან ახლოს ვარ ხო, მე შენ მეორეზე გოთმაზერი უნდა აგეო ყველა ვარიანტი. არა მგონია. ნახე, ერთი არა, არა, ერთი ოთხი. ორი ბრილიანტი მაქვს, ორი შენც გაქვს. ხო, ოთხი ნახატი. ორი რატომ გაქვს? ცოტაა ძალიან. არ მაქვს ბიჭო, რა იმენ რა აი, აი, всё. 604. ორი ზეც ძალიან. ექვს ნახატზე არის 150. აა, კაი ისა. გავსწორდით. არაფერია. იმას 160 60000 ნახატი აქვს მარტო. ბოლო რაუნდია. რამდენი ნახატი აქვს? ბოლო რაუნდია? ბოლო რაუნდი არა ეს ესე არის რომ რაუნდებში. მე რა რაუნდია სულ? აა მე მეგონა სანამ ყველა არ მოკვდა. სანამ არ გათავდა. მაშინ მომდენაზე რა რაზე? ექვსი, რაზე შვიდი, ღმერთო ჩემო. არ გაწყობდა შენ. ღმერთო ჩემო, ჰა ჩემი ბოლო. დავაი, მე ტყვია. აი ცოტა აი რა ესე ნახატ ტყვია ძმაო. კაროჩე ნახატი რო დამჯდარიყოდი ამას ნახატი აიღო. ტყვია ვის ეკუთვნის აბა? ყველაზე ძვირი იყო, იმისთვის 40000 არის, იმისთვის ნახატი, ერთი ნახატი 40000-ია შენთვის. 3 2 1. ეხლა ვის შეასრულებ, ეგ უნდა იფიქრო. ეგ იყო ხო, ვიცოდი რა, წამოხვიდოდი ტყვია. ამ ორიდან რომელ შეასრულებ, ეხლა ეგ უნდა. აა შენ შემცვალე. ტყვია ხო მანდ? ჩემში ტყვია. რატო კლავ, რატო? იმას ხო ისას უტყავ რა აზრი აქვს? ხო არ მოკვდა. აი დანებდება ძმაკაც. შევა დანებდება ეხლა და ის მოიგებს. რატო დანებდება გიჟი ხო? იმიტომ დანებდება რომ აზრი არა აქვს, ორი კაცი ეს. დანებას რა აზრი აქვს? სად ვონდი არა? ორი ის რა განიკურნა უკვე. და რა? მაინც ვერაფერს ვერ აიღებს. ხო და რატო დანებდება? იმიტომ რომ შენც არ მოიგო. ხო. ამ ლოგიკით შენ იგებ. შეცვალე რა, ბიჭო. შეცვალე რა ლაპარაკობ? რა რას შენ იგებ ამ ლოგიკით? შეცვალა, всё, ეგ არის. გიკითხები, ხო შემიძლია? არა, არ შეგიძლია. არა ძმაო, მასე პოლიტიკა და აი ძმა 10000 მოგცემ არ არის. შევა. ეგრე რა შენ რო ისროლო, ვახო იგებს, იმიტომ რომ ვარტო ვახო დარჩება თამაში. მე ტყვია არ მაქვს. Who's the winner? ტყვია ეგ არის. აქვს. ხანდო კაი. აი მოკიდეთ. რა რო არ ისროლოს ის არ რჩება თამაში? ის ისვლის რო რა შუაში ის მაიგებს მაინც. ხო და რატომ მოიგოს ამ ისროლოს სწორად? ის არ დანებდება. მაშინ ორივე დანებდეთ უნდა. მე ვერ და შეთანხმდეთ ორივე დავნებდეთ უნდა შეთანხმდეთ მაშინ. კაი, ხალ. კაი, თითები დაადეთ ყველამ ჩემ გარდა, ხო? დაადეთ და 3 2 1. დარჩი თამაში ყველა. აი ბიჭო, უნდა დანებებული იყავი და ეს წააგებ. მე არ მაქვს იმიტომ. შენ ისროლე, შევას მოხვდა, შევა არ არის ეს არ შენ ტყვია გაქვს? არა. არა ბიჭო, ეს ცოცხალი დარჩა? ხო, მაგიტო გეუბნები. Who's the winner? შენ მე. მოიგო იმან. თორნიკე. გოთმაზერი არა. მე ვარ, მე ვიწყებ მარტო? დიახ. ოპა, ბიჭო, აი ეხა კითხვა მაქვს. ეს ბრილიანტად ითვლება თუ ჯასტ 5000-ია? ბრილიანტია 5000. ბრილიანტებს აზრი აქვს, რამდენი გაქვს? ოთხი აქვს ამას. 20 უნდა აიღო ძმა. ოთხი აქვს ამას? არა, გატყუე, არა აქვს ოთხი, ორი აქვს. აი მე ნახევარ არ ვიცი. შენ ორი გაქვს ხო ბრილიანტი? ხო და ორი აქვს ამასაც. აი უნდა რომ ეს აიღოს. არა, არა, ბრილიანტი უნდა აიღო ყველა ვარიანტში, ორი აქვს ამას და ჯერ ერთი. უნდა რომ ბრილიანტი აიღო. თუ ვაფშე არა აქვს, არა ერთი. დამიჯერე, იმიტომ რომ უკვე ორი ბრილიანტი შეხვდა და ძალიან მაგარი. 60,000 სატესტო შეიძლება ვერ აიღო 60,000 და 20,000 გარანტირებული რავი. ეხლა წყლებაში მოიგებ თუ არა. მე ვიცი ამის მეს 5000. რა თქმა უნდა, ეგ იყო იდეალური ჩემი აზრით. აუცილებლად. ეს კადრი არ მაინტერესებს. თორნიკე მოიგო. მე იცი ისე ეს. გაუმარჯოს თამაშმა. როგორ ითამაშა? აუ, ბიჭო, კაი თამაში იყო. კიდევ უნდა ითამაშო რა, აი ბოლოს მაგრა შეგეშალა. შენ ახლა რაღაცები მიხარ. არ უნდა ერთ თამაშზე რო ასეთ საქმეა მივხვდი რომ ნახატებზე წავედი. მე უნდა შეგეშინებინე რა. ანუ ეს ძალიან კაი. ხო, მაგრამ შენ აღარ დალე ბოლოს ანუ ეს უნდა დარჩენო და ერთი ხო. იმის მოკლა. მოვარჩენ მერე შევკრიბოთ ხო. მოკალი კიდე. სად აკეთებ? დელისთან. ხო და აი ესეთი იქნება. და მშვენიერი თამაში, კი. კი, მაგარი თამაში იყო. გამოვიდა. გასწორა მაგრამ ჩემი აზრით ეს თამაში რა ცადოთ რა ყველა ყველაფერი იყო. ლოგიკაც იყო, რისკიც იყო, ბლეფიც იყო. და ერთს ავამატებ, სამეგობროში გაიგებთ ვის უყვარხართ ძალიან და ვის არა. ნახავთ იქ მე სად შევსდი კიდე გითხრათ? თქვენ ორივე მე რო დამიმიზდით ამას არ ეტყვი და შენ გეტო. შენ რა მიზნება არასწორი იყო რა, ჩემი აზრით. შენ ბოლოზე ვიყავ. შენ ამას და მიზნები არ ჯობდა? ბოლოზე ვიყავ. კი, მე ძალიან გამიკვირდა, ბიჭო, სამი კი გავუძვერი, იმიტომ რომ ბოლოზე ვიყავი, მე ჩემზე დამიზნება არ მნიშვნელოვანი იყო, მე რა დამიმიზდა. ძალიან კაი იყო. თუ მოგწონთ თამაში გამოიწერეთ არხი, დაგვალაიქეთ, დაგვასაპორტეთ. მადლობა არომას, რომლისგანაც ტოპ ფილმს გადმოგცემთ და მადლობა პოდკასტ არეას ამ საღამოსთვის. მადლობა. მადლობა თქვენ. ნიკას, მადლობა ვახოს, მადლობა მაყურებელს.